მოგესალმებით, ეს არის თერაპიული ზღაპრებისა და იგავების არხი. მე გახლავართ ფსიქოთერაპევტი მერაბ ბონიანი. შემთხვევა. ხომალდის დაღუპვის შემდეგ ერთადერთი ცოცხლად გადარჩენილი ადამიანი ალყამ პატარა დაუსახლებელ კონძულზე გარიყა. იგი გულმხურვალედ ევედრებოდა ღმერთს შველას. დახმარების მოლოდინში ყოველდღე ათვალიერებდა ჰორიზონტს. ბოლოს არაქად გამოცდილმა და თითქმის იმედგადაწვეულმა გადაწყვიტა წყალში ჩარჩენილი ძელებისაგან ავდარში თავის შესაფარებლად პატარა ქოხი აეგო. ერთხელ საკვების აძებრას წასული უკან რომ დაბრუნდა, ნახა რომ მისი ქოხი ცეცხლის ალში იყო გახვეული, კვამლი კი ცას წვდებოდა. რაც გააჩნდა, ისიც დაკარგა. იგი რისხვა მოიცვა და საყვედურიც კი შეჰკადრა უფალს. ღმერთო, როგორ შეგეძლო ასე მომქცეოდი? მთელი ხმით ყვიროდა გამწარებული. გამთენიისას ნაპირს მოახლოებული გემის ხმამ გააღვიძა, რომელიც მის საშველად მოსულიყო. როგორ გაიგეთ, რომ აქ ვიყავი? კითხა გათანგულმა კაცმა თავის მხსნელებს. შენი კვამლის სიგნალი დავინახეთ, უპასუხეს მათ. ეს იგავი ძალიან საინტერესოა, იმით რომ ბევრ რამეზე გვაფიქრებს. ჩვენ ხშირად ვფიქრობთ, რომ ის რაც არ არის სასიამოვნო და შემთხვევაში ტკივილს გვაყენებს, ემსახურება ჩვენს ზიანს და შესაძლოა დავფიქრეთ იმაზე, რომ პირიქით ეს შემთხვევა იწვევს იმ სიკეთეს, რომელიც ამის იქით გველოდება ჩვენ და ამიტომ შეიძლება დავფიქრდეთ უფრო თუ რა ხდება, რას ემსახურება, ყურადღება მივაქციოთ მოვლენათა მიზეზ შედეგობრივ კავშირებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესოა, მე ვფიქრობ, ეს იგავი, რომელიც კიდევ ერთხელ დაგვაფიქრებს იმაზე, სამყარო მწულია ჩვენთვის თუ პირიქით მეგობრულია. ცხადია, ჩვენ ვიხრებით იქითკენ, რომ სამყარო მეგობრული და კეთილსაიმედო და კეთილსასურველია ჩვენთვის და ცხოვრებისეული მოვლენები, რომელსაც ჩვენ შევემთხოვით ხოლმე ხშირად, არის ის გაკვეთილები, რომელიც გვეხმარება, რომ განვითარდეთ და მყარად ვიდგეთ ჩვენს ფეხზე ამ ცხოვრებაში. ჩვენთვის, როგორც ყოველთვის, ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი მოსაზრებები და თუ შეიძლება მოგწერეთ თქვენი აზრები ამ თემასთან დაკავშირებით და თუ საინტერესოდ მიაჩნიათ, გამოიწერეთ ჩვენი არხი.